გალინეკრიუ კი ევროპავ შენანდროს რას აკეთებთ? ჩვენ ყველანი ევროპავ ისე ღრმად შეშფოთებულები ვართ, რომ ზოგიერთი ჩვენგანი მოკლულია კიდეც. გაფილტრე YouTube-ი, რომ აკაურმა სისასტიკემ შენს მოქალაქეებს გული არ ადგინოს. მთელი ზაფხული ქალაქიდან არსად გასულა. როცა სროლები დაიწყო, გაოცდა. უყურებდა ახალ ამბებს, შემდეგ მობეზრდა. დადის ქალაქში ჩართული ფლეერით, უსმენს საყვარელ დინოზავრებს. სტატუსი მითითებულია, რომ ცხოვრობს მშობლებთან. მართლმადიდებელი, თუმცა ტაძარში არ უნახავთ. სწავლობდა უნივერსიტეტში, უცხოენა ინგლისური. მუშაობდა სტატუს მხატვრად. თუ შეიძლება ითქვას, ქონდა ხელწერაც. სულ კიდევ ერთხელ ჩემი დნეპრი ვიხილო ლურჯი, იქ არ ვინაღლებს, იგვისას თუ ვერ გადაურჩი. მოვიკითხავდი მონატრებულ სტებს და საფლავებს, მოვიგონებდი ყველა სურვილს, გულს რომ ლახვრავენ. რომ ბევრი არც რა გაეგებათ წვიმის ხილვების. ბევრი ჩვენგანი აწი ვერასდროს გიხილავს საკუთარი თვალით. შენს მხედველობასაც რაღაც სჭირს, ჯიუტად ვერ ხედავ მათ დათხრილ თვალებს. ბევრ ადგილობრივს თავის ტყავზე გამოუცდია მისი მარჯვე ხელებში მომწყდეული ნემსის სიმწყარე. რა დაგვრჩა ისტორიისგან, სამყაროსგან, სადაც ცხოვრობდით? მხოლოდ სიტყვები და მუსიკა რამდენიმე გენიალური მამაკაცის. ქარი კი ცდილობს ამ სულელური შეძახილების ხმები მოსდოს ოთხივე კუთხეს. ვერ საუბრობდა პოლიტიკაზე, ისტორიულ სიმართლეზე. არაცდენდა არც ერთ მიტინგს. წაიჭხობა ყველა მეგობარს. მეგობრები დაემდურნენ. კლიენტები შემოეფანდნენ. ცხელი რკინის ქვეშ კიდევ უფრო ფაქიზდება ქალის კანის ნაზი ქსოვილი და მამაკაცის ბრეზენტივი დაჭიმული პრიალა კანი კიდევ უფრო იჭიმებ. ჩვენი შვილები ბოროტები გაიზრდებიან ევროპავ. არ ირწმუნებენ შენს ისტერიკულ და ცრემლიან ახალ ამბებს. რომლებიც ამაოდ ცდილობდნენ გონზე მოვეყვანეთ, რაღაცა ეხსნათ. და ვერაფერი შეგვასმინეს, ვერავინ იხსნეს. ჩხვლიტემ ხატვარო არ შეჩერდე. სწორედ ესაა ჩვენი ვალიც და მოწოდებაც. და ჩხვლიტი აპკი და ამოუშვი სხეულიდან სისხლის წითელი წვეთები. ჩხვლიტე არ შეშინდე და ამოქარგე სამყაროს დამყულ ზედაპირზე ანგელოზის მსუბუქი ფრთები. არც ბედი მერგო ცხოვრებაში, არც ძალა მივის, დამირჩა რაიც, ერთადერთი იმედის სხივი. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს.